მოგესალმებით. მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაგიხადოთ ყველას, ჩვენს მხარდამჭერებს. დღეს არის მნიშვნელოვანი დღე ჩვენი ქვეყნისთვის. დღეს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები მთელი ქვეყნის მასშტაბით ირჩევენ მუნიციპალიტეტების მერებსა და მუნიციპალურ საკრებულოებს. მოგესალმებით კარგად, რომ ეს დღე განსაზღვრავს ჩვენი დედაქალაქის და რეგიონების განვითარებას მომდენო 4 წლის განმავლობაში. გარდა ამისა, მე მინდა ვთქვა, რომ ეს არჩევნები არის მნიშვნელოვანი პოლიტიკური წყალგამყოფიც ჩვენი ქვეყნისთვის. დღეს გვაქვს შესაძლებლობა, რომ საბოლოოდ დავამარცხოთ პოლარიზაცია, დესტრუქცია, სიძულვილი და სიცრუე ქართულ პოლიტიკაში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი ხალხი ამ შესაძლებლობას ხელიდან არ გაუშვებს. მე ასევე მინდა გითხრათ, რომ დღეს ნაციონალური მოძრაობა მთავარი დესტრუქციული ძალა და ჩვენი ქვეყნის დესტაბილიზაციის მთავარი წყარო არის სრულად დემორალიზებული და ჩამოშლილი. დღევანდელი არსებული მონაცემებით ამ მომენტისთვის ჩვენი პარტია და კანდიდატები დამაჯერებლად და დიდი უპირატესობით იმარჯვებენ არჩევნებს უკლებლივ ყველა მუნიციპალიტეტში. მაგრამ საჭირო არის თითოეულ თქვენგანის ხმა, რათა ეს გამარჯობა კიდევ უფრო გავამყაროთ და სიძულვილსა და სისრულეზე აგებულმა პოლიტიკურმა ძალამ ამ არჩევნებში გადამწყვეტი მარცხი განიცადოს. მეგობრებო, ეს არის აუცილებელი პირობა იმისთვის, რომ ჩვენს ქვეყანაში საბოლოოდ დაისადგუროს პოლიტიკურმა სიმშვიდემ და სტაბილურობამ, რომ დამშვიდეს ჩვენი ერიც. ეს არის აუცილებელი პირობა ასევე ჩვენი ქვეყნის შეუქცევადი ეკონომიკური განვითარებისთვის, ჩვენი მოსახლეობის სოციალური პრობლემების გადაჭრისთვის და ზოგადად ჩვენი ქვეყნის საგარეო პოლიტიკური პოზიციების შემდგომი გამყარებისთვის. შეგახსენეთ, რომ ეს არის ბოლო არჩევნები 2024 წლამდე, სულ რაღაც 3 საათი გვაშორებს საბოლოო გამარჯვებამდე. ამიტომ მე მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდო ჩვენს მხარდამჭერებს, რომ ბოლომდე მტკიცედ მივიყვანოთ ეს დარჩენილი დროც, დავაფიქსიროთ ჩვენი არჩევანი და შევიტანოთ ჩვენი წვლილი ჩვენი სახელმწიფოს, ჩვენი ქვეყნის განვითარებაში და თითოეულ ჩვენგანის საერთო გამარჯვებაში. რა თქმა უნდა, ბოლოს მე მინდა ვთქვა, რომ ნაციონალურ მოძრაობას უნდა რეფერენდუმი და მიიღო კიდეც რეფერენდუმი. და ეს დღე გახდა რეფერენდუმი ნაციონალურ მოძრაობისთვის, რომელსაც ქართული საზოგადოება დღეს თავის პოლიტიკურ განაჩენს გამოუტანს საბოლოოდ.